Eterșia curieri Samsadze, Ahalambeps, Tamar, Rușadze, Gagacnoft. Ucraina se deruse cu sagare, sacmena ministrului Bishehode, da surle buliam, tavarișe de dialogis i se vgagzeleba. Dmitro Kulebam, tvarom lauro, tam lapare, ca bebis procesi, ușe de goag, măcina radganisini, verșe tahmen, verți Ucraina și ceți flișeți, scoteșe sahem, da lauro vizgan, verți calag, Mariupolidan, musahle obistus, evacuații, saciro de repnis, organizabiz da pireba moismines. Ce am zadu, diplomatii, istus, ce am vedze, diplomatii, urgade scotele bebis, sunt sa geri sini arcias, ce am tavgan, ce rui dau, sau ce am halx rusului agresiiscan. Deunept rom trevândeli formate gagzelde bagarnis xada culeba. Şi xodrista surle bicienta cu celi preşconferenţia conda Sergei Lavrov sa tromomat scarom imşeleben. Sa mocal copir tătuz alze usar tromi martule bebze. Va pire tu ara schvak fek bebze tau dasmas. Şi un arvgegma tamas Ucraina Ruseti ar dasmia tau sabops rusi diplomati. Ra cheheba şi xodras prezidente pşoris Lavrov magarnis xada romes arikneba şi xodras şi xodristus. Moloparke pe bizasrule băs coloze metadele de bădă. Ucraina și s-a dat ceva negadem grebiciu pe bimușa. Ben beca patura șuli al dvovidem. Pirda pireterși beca raga muhma ureba mohoam și hodi sasrule bișem de gagete bulgan schade băs. Bună privire, mașem de grad stanus, da, șehoedra turkeci, elam, teli, ucrainis, mosahle, oba, elo, deboda, concretul ședegeps, tum sarogor, schedeut, concretul sam și dobogadec, hotile, bebi, gergero, bit, mi rebuli, araris, ucrainis, sagare, usakmeta, ministri, preskonferencija, ze, cambob, da, ima sromism, zadiho, ima ve otahidan, sadat, smim dinare, da, ima ve darbazidan, sadat, smim dinare, da, mola parake, bebi, da, ereka, piradat, prezident, istuis, da, ereka, taudacius, ministri, istuis, nebismieris, hoagadat, hotile, bismim, rebi, piristuis, imisatuis, შეთანხმებული იყო ჰუმანიტარული დერეფნების საკითხი, თუმცა ამ შემთხვევაში კულება საუბრობს მიდგომების განსხვავებაზე. Ის ამბობდა, რომ ლავროვი იქ მივიდა მოსასმენად მხოლოდ და არა კონკრეტული ჰუმანიტარული თუ სამხედრო საკითხების გადასაწყვეტად და შესაბამისად, როდესაც იყო შეთავაზება სწრაფი რეაგირების შესახებ გადაწყვეტილების მისაღებად, ლავროვმა ამასთან დაკავშირებით თავი შეიკავა და თქვა ის, რომ შეათანხმებს შემდგომში უკვე თუ რა გადაწყვეტილება შესაძლოა იქნას მიღებული. Როგორც ითქვა, იყო შემდეგ უკვე ვრცელი პრესკონფერენცია, სადაც ორივე მინისტრი საუბრობდა, მათ ჰქონდათ გამოსვლა, შემდეგ კი უკვე ჟურნალისტების შეკითხვებს უპასუხეს. ლავროვის მიმართ კითხვები ძირითადად ეხებოდა აგრესიას, კონკრეტულ ფაქტებს, მაგალითად საავადმყოფოების, სკოლების დაბომბვის ფაქტებს, რაზეც ცალსახად რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრი ამბობს, რომ ეს არის ტყუილი ინფორმაცია, ის fake news უწოდებს ყველა მსგავს ფაქტს და ამბობს, რომ პროპაგანდა არის მიმართული რუსეთის წინააღმდეგ და რუსოფობია კვლავ არის აქტიურად მთელი მსოფლიოს მასშტაბით ახლა გავრცელებული და ამის მაგალითზე საუბრობდა სწორედ ლავროვი. Რა შეეხება დიმიტრი კულებას, ის ამბობს, რომ მზად არის უკრაინა კვლავ განაგრძოს მოლაპარაკებები, მზად არის ნებისმიერ ფორმატში დაუბრუნდეს ჰუმანიტარულ საკითხებს თუ სამხედრო საკითხებს იმისთვის, რომ შეწყდეს დაუყოვნებლივ ომი უკრაინის ტერიტორიაზე. აქვე უნდა აღინიშნოს, რომ საუბარი იყო პრეზიდენტებს შორის შეხვედრაზე. ამ ხრივ ითქვა, რომ ეს შემდეგ უკვე ბელარუსის მოლაპარაკებები ფორმატში შესაძლოა მხარეებმა განიხილონ. ცალსახად ამბობს ლავროვი, რომ თუ ეს იქნება შეხვედრა შეხვედრისთვის, მაშინ ის აზრს კარგავს და თუ მომზადდება ზელენსკისა და პუტინის შეხვედრა, ამ შემთხვევაში უნდა იყოს კონკრეტული განსახილველი საკითხების მკაფიო ნუსხა. ეს შეხვედრა, ეს საუბარი იყო რთულიც და მარტივიც, იმიტომ რომ მე ყველაფერი შევეცადე, რაც შემეძლო, რომ სულ ცოტა მაინც დიპლომატიური გადაწყვეტილებები მომეძებნა ჰუმანიტარული საკითხის ტრაგედიის გამოსასწორებლად იმ ქალაქებში, რომლებიც ალყა შემორტყმული არიან. Მე აქ მოვედი ჰუმანიტარული ამოცანების აღსასრულებლად. ჩვენ ვცდილობთ მოვახდინოთ და მივახციოთ ცეცხლის შეწყვეტას და გადავჭრათ უმნიშვნელოვანესი ჰუმანიტარული საკითხები. სამწუხაროდ ამ ასპარეზზე ვერ მივახციეთ წარმატებას. სამწუხაროდ საგარეო საქმეთა მინისტრმა ლავროვმა ვერ აიღო აღნიშნული ვალდებულება საკუთარ თავზე, მაგრამ იგი ხელისუფლების შესაბამის წარმომადგენლებთან კონტაქტს დაგვპირდა ამ საკითხზე. ჩვენ ასევე წამოვწიეთ 24 საათიანი ცეცხლის შეწყვეტის საკითხი, რათა მოგვეგვარებინა ყველაზე უფრო მწვავე ჰუმანიტარული საკითხები. პროგრესს ვერ მივახციეთ ამასთან დაკავშირებით, რადგან როგორც ჩანს, სხვები იღებენ გადაწყვეტილებას რუსეთში ამ საკითხებზე. ჩვენ შევთანხმდით, რომ გავაგრძელებდით ძალისხმევას, რათა მოგვეძებნა გადაწყვეტილება ჰუმანიტარული პრობლემებისთვის ადგილზე. მე მზად ვიქნები შევხვდეთ კვლავ აღნიშნულ ფორმატში, მოცემულ ფორმატში, თუ იქნება პერსპექტივები არსებითი დისკუსიისა და გადაწყვეტილების მონახვისთვის.
Visaubret humanitarul s-a itrebzet rom șemsu buctest anjo a samokala komosahleovis, vin samu itare bism zevali almocta. Ce înguinda gagdzel des molop arake bebi Belarus și rata șeutan hlet iset s-a itrebze romelic ucrainis crizis izgan muhtua și dagueh mareba. Rata uzrunul opilicos usav troeba Europul continente. La ce heba rusetis gegmebs dai proshuakuek nebicuen aseti gegmebi argoks. Ce în Ucraina s-a țarui prop. Ce în zirita de taunici n-au ditrom iho situația romelic pirda pir saftre sucat da rusetis federația. Da mi-u hedavat mravali ahsnagan marte bisa comentare bisa cine da debe bisa arawinguismens chuen. Chuen guindarom Ucraina ecos neutraluri. Putin ma araert held quarom chuen roca wambopt natos gaparto e bark surs, sular picropt da wambopt rom neutraluri statusis cine au de quart Ucrainis. Am guari midgomarasa Zelenski ambops es optimism zbadeps chuen și mismir neutralitetis xene bisa. Chuen araert held beuri sidnele dauzliet chuen imokmede bis perioci. Chuen dauzliet am crizis sats da gamuot am crizis idan zlieri psihologii dar gwekneba iluzia, rom dasavleti ikneba saime do partneri. La ce echeba Ucrainași șeiaragebis mițodebas ჩვენ ვხედავთ რაოდენ სახიფათოდ მოქმედებენ ჩვენი დასავლელი კოლეგები, მათ შორის ევროკავშირი, რომელიც ყველა პრინციპს და ფასეულობას არღვევს. Სამი დღის წინ 7 მარტს გაეროს უშიშროების საბჭოს ხდომაზე ჩვენმა დელეგაციამ ფაქტები წარმოადგინა, რომ ეს სამშობიარო ხელში ჩაიგდო ბატალიონმა აზოვმა, საიდანაც ყველა მშობიარე ქალი და მედდა გაიყვანეს. ეს იყო ბაზა, ამიტომ თქვენთვის გადმომიცია დასკვნების გაკეთება. Ucraina și șeceris ponze, rusetis sagareu sakmeta ministri, rogorc nahet tavat saubrobs, rusetis mimart, mimdinare saptheebze, ak nahsenebi iqo biologiuri laboratoriebi da biologiuri iaragis sheknis mtsdelobebi Ucrainis teritoriaze dasavletis organizebit, aseve nahsenebi iqo mitsodebuli gadesatani artilerii sacinaagmdego sistemebi, romelsats ruseti ganihilavs saptxes da Lavrovi ambobda rom es javelinebi magalitad shesadzula terorist ების ხელში აღმოჩნდეს და კიდევ ერთი ხაზგასასმელი რაც იყო ამ პრესკონფერენციაზე მან თქვა რომ უკრაინის შეიარაღებული ძალები მოსახლეობას იყენებს ცოცხალ ფარად იმ ქალაქებსა და რეგიონებში სადაც ახლა მისი სიტყვებით რომ თქვა სპეციალური სამხედრო ოპერაცია მიმდინარეობს ეს ყველაფერი ეს განცხადებები ისმის იმ ფონზე როდესაც მთელი უკრაინის აღმოსავლეთით ჩრდილოეთით და სამხრეთით ყველა ცხელ ზონაში არის შეტევები, მაგალითად ყველაზე მწვავე ვითარება არის მარიუპოლში, სადაც ითხოვს უკრაინული მხარე, რომ როგორმე გაკეთდეს ჰუმანიტარული დერეფანი ან 24 საათიანი ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმებას მაინც მიაღწიონ. Საუბარია ცოცხალი ფარის დაყენებაზე უკრაინელი სამხედროების მხრიდან, როდესაც მოსახლეობას არ აქვს იქიდან ფიზიკურად გამოსვლის შესაძლებლობა, ვინც გამოდის ისინი არიან აქ ლვოვში, სადაც ჩვენ ვიმყოფებით და ცდილობთ ben საზღვრის გადაკვეთას. Აქვე უნდა ითქვას რომ მათ შორის ვინც ევაკუაციას ცდილობს არიან საქართველოს მოქალაქეებიც. Აქ დაინიშნა 4 დღის წინ ლვოვიდან 6 მარტის შემდეგ ყოველდღიურად სრულდება რეისები ლვოვიდან პოლონეთის მიმართულებით და შემდეგ უკვე შემდეგი რეისით პოლონეთიდან ვარშავიდან საქართველოში მოდიან საქართველოს მოქალაქეები. დღეს ჩვენ გადავიღეთ კიდევ ერთი ასეთი ავტობუსი, სადაც 50-მდე საქართველოს მოქალაქე გამოემგზავრა უკვე პოლონეთის მიმართულებით. ბოლომდე ფიქრობდით, რომ არ დაგჭირდებოდა სათმე წასვლა, მაგრამ მამაკაცები ყველანი დარჩნენ, არც უფიქრიათ არსაც წასვლა. ჩვენ შვილებთან ერთად გამოგვიშვენ. ჩვენ რო წამოვედით ის სახამოს უკვე ვაგზალთან ჩამოაგდეს და ცდილობენ რომ ვაგზალს გაუკეთონ პარალიზება, რომ ალბათ არ გავიდნენ მატარებლები. მატარებლით ჩამოვედით, ზუსტად 24 საათი მომდით ლვოვამდე ჩამოსვლას. მართლა არ ვიფიქრებდით რო ასე კიევი, ხარკოვი, მარიუპოლი ესენი რო მოხდებოდა ასეთი მასში. მართლა რო საშინელება ენით აუწერელი სიტუაცია, ენით აუწერელი. იმის იმედი მქონდა რომ კიდე უკეთესობა იქნებოდა და არ დავტოვეთ 12 დღე. ჩვენ კიევში ვცხოვრობთ და ძალიან წუხვართ არსებული მდგომარეობის გამო. ლვოვში ჩამოვედით, იმიტომ რომ პოლონეთის საზღვართან ახლოს ყოფილიყავით. ჩემი ქმარი ქართველია. საქართველოს საკონსულო დაგვეხმარა წამოსვლაში. ამ ავტობუსით მივდივართ საქართველოსკენ.
საქართველოს საელჩოს ორგანიზებით ეს რეისები კიდევ გახანგრძლივდა, იყო დაგეგმილი რომ მხოლოდ 10 მარტამდე იქნებოდა, თუმცა 2 დღის განმავლობაში კიდევ იქნება, თუ იქნება შემდეგი ნაკადი, კიდევ გახანგრძლივდება, ასეთი ინფორმაცია მივიღეთ საელჩო და რაც ეხება ზოგადად უკრაინაში არსებულ ვითარებას, ჩვენ არაერთხელ ვისაუბრეთ ამასთან დაკავშირებით, კვლავ არის ცხელი ზონები, განსაკუთრებით მარიუპოლი ახლა ყურადღების ცენტრში, სადაც გუშინ ძალიან დიდი დარტყმა განხორციელდა ბავშვთა საავადმყოფოს ტერიტორიაზე, როგორც ვიცით და იყო ბოლო ინფორმაცია ამასთან დაკავშირებით, რომ 17 ადამიანი დაშავდა, თუმცა ეს არ იყო ერთადერთი თავდასხმა. ახლაც დღესაც დილიდან ვრცელდება კადრები, როგორც არაკეტო, ასევე საარტილერიო თავდასხმების შესახებ მარიუპოლის ტერიტორიაზე, ასევე კიევის გარშემო და სხვა ლოკაციებზე, სადაც ახლა აქტიური საომარი მოქმედებები მიმდინარეობს. დიდი მადლობა უკრაინიდან ბექა პატურაშვილი გორცვებოდა პირდაპირ ეთერში. Ucrainis prezidentis administratsiis uprosi atskhadebs rom vitereba Chernobylis dakonservebul atomur sadgurze saptxis shemtsveliya radganis elektroenergiis garashia darchenili da generatorze mushaobs. Generatoris mushaobis vadaki 48 saatit ganisazgvreba. Anu gamodis rom khval sadgurs elektroenergiia agar ekneba da ikvneba gazhondvis realuri saptxe, rogorc amas Mikhail Podolyaki ambobs. Vitareba khveqanashi isev dadzabulia Rusia okupantebi mteli ghamis ganmavlobashi ganagzobden shetevas, tumsa jerjerobit artserti khalaki aghebuli ar aris. Mariupolshi bavshta saavadmqoposa da samshobiaroze ganxortselebuli tavdasmis shedegat sadmi adamiani gardaitsvala, mat choris erti bavshi. Paralelurat vtseldeba informatsia rom dges 6 mimartulobit humanitarul Erevani unda gaixsnes. Зараз 9-а година ранку. Цвирпасо украинелебо гилоцавт. Минда гацнобот ром хснит ахал гуманитарул дерепнеб шемдеги маршрутебит. Тростианецидан, Краснополиедан да Сумидан, Полтавас мимртулебит. Мариуполидан, Запорожиес мимртулебит. Волновахадан, Покровскис мимртулебит. Ирпинидан да Гостомелидан Киевис мимртулебит. Рад шехеба Чернобилис атомур электросадкурс. Мас ар миецодеба электроэнергия да эс территория клав дакавебулия русебис миер. Ucrainis prezidenti compromisebze saubrobs, Zelenskim zadao mis dasrulebistvis garkveuli nabijebi gadadgas, magram ambobs rom es ar ikneba kveqnis ghalati. Germanul media sashualeba Bildtan intervjuši Ucrainis prezidenti atskhadebs rom omis dasruleba mkholod Rusetisa da Ucrainis prezidentebs shoris pirispiri dialogi sashualebit aris shesadzlebeli. Ყველა მოლაპარაკებაში ჩემი მიზანი რუსეთთან ომის დასრულებაა და მზად ვარ გარკვეული ნაბიჯები გადავდგა. შესაძლებელია კომპრომისებზე წასვლა, მაგრამ ეს არ უნდა იყოს ჩემი ქვეყნის ღალატი და მეორე მხარესაც უნდა სურდეს კომპრომისებზე წასვლა. ამიტომაც ქვია ამას კომპრომისები. ეს არის ერთადერთი გზა ამ სიტუაციიდან გამოსასვლელად. ჯერ არ შემიძლია დეტალებზე საუბარი. პრეზიდენტებს ჯერ არ ჰქონია პირდაპირი კონტაქტი. მხოლოდ ორ პრეზიდენტ შორის პირდაპირი საუბრის შემდეგ შეგვიძლია ამ ომის დასრულება. Ucrainis prezidentma intervju misa Sky News-ats. Zelenski ambobs rom kholod mis kveqanas ar sheudzia Rusetis cinaagmdeg omis shechereba da kveqneba unda imokmedon akhlave, vidre gviani ar aris. Mertsqunet tu ase gagrzeldeba, tkven nakhavt rom dasavleti dakhuravs tsas, magram chven milionobit adamias davqarqavt, ambobs Ukrainis pirveli pirl. We can't stop alone. Am qualaferis chven marto ver shevacherebt. Movaherxebt mkholod im shemtkhovashi tu msoplio gaertiendeba Ukrainis irgliv. Tu natsizmis da am terroris tsinaagmdeg ertiani khart. Tsa unda dakhurot. Nu daelodebit chemgan ramden jerme millionjer tkhovnas. Dakhuret tsa. Vistvis ikneba uaresi tsis daketva. Chveni ojekhebistvis ara. Vistvis mat tvis ara. Vinitsis, ara vinitsis. Akhla dazustebit is vitsit rom zalyan tsudi mdgomareoba da momavalshi zalyan gviani ikneba. Mertsmonet tu ase gagrzeldeba, tkven nakhavt rom iseni dakhuraven tsas, magram chven millionobit adamians davkargavt. Magali riski, Pentagoni kidev ertkhel ganmartavs mizezebs, ris gamots Ukrainistvis moierishe tvitprinavebis gadatsemadze uari tkva. Shertebuli shtatebis tavdatsvis uts'qebashi ambobe rom Amerika akhla Ukrainis dakhmarebis alternativ gzebs ganekhilavs, mat choris aktivuri mushaoba mimdinareobs mokavshire kveqnebtan, sahaero tavdatsvis shesadzleblobebisa da sistemebis Ukrainistvis gadatsemis sakitkhze. Თავდაცვის მდივანმა ოსტინმა მადლობა გადაუხადა პოლონეთს მზაობისთვის უკრაინის დასახმარებლად გზების მოსაძებნად. თუმცა მან ხაზი გაუსვა, რომ უკრაინის საჰაერო ძალებისთვის დამატებითი გამანადგურებლების გადაცემას მხარს არ უჭერთ. ამიტომ არც სურვილი გვაქვს ისინი ჩვენს მფლობელობაში ვნახოთ. ჩვენი აზრით საუკეთესო გზა უკრაინის თავდაცვის მხარდასაჭერად იმ შეიარაღების და სისტემების უზრუნველყოფაა, რომლებიც რუსეთის აგრესიის დასამარცხებლად ყველაზე მეტად სჭირდებათ, კონკრეტულად კი ანტისატანკო და საჰაერო თავდაცვის.
სხვა ქვეყნებთან ერთად ჩვენ განვაგრძობთ ამ შეიარაღების გაგზავნას და როგორც ვიცით, ისინი ეფექტურად გამოიყენება. Ჩრდილოეთისკენ რუსეთის წინსვლის შენელება ამის მაგალითია. Იმის მიუხედავად, რომ რუსეთის საჰაერო შესაძლებლობები მნიშვნელოვანია, მათ ეფექტურობას უკრაინის საზენიტო სარაკეტო სისტემები ზღუდავს. Უკრაინის საჰაერო ძალებს ამჟამად სრულად ფუნქციური მისიის შემსრულებელი თვითფრინავების რამდენიმე ესკადრილია ჰყავთ. ჩვენ დავადგინეთ, რომ თვითფრინავების დამატება რუსეთის შესაძლებლობებთან შედარებით უკრაინის საჰაერო ძალებს მნიშვნელოვნად არ შეცვლის. Კონგრესის წარმომადგენელთა პალატა მიიღო კანონპროექტი რუსეთიდან ნავთობის ბუნებრივი აირისა და ქვანახშირის იმპორტის აკრძალვის შესახებ. Დოკუმენტს ორპარტიული მხარდაჭერა აქვს. Პროექტი ასევე ითვალისწინებს მსოფლიო სავაჭრო ორგანიზაციაში რუსეთის წევრობის შეჩერებას. კონგრესის წარმომადგენელთა პალატა მხარი დაუჭირა პრეზიდენტ ჯო ბაიდენის წინადადებას უკრაინისთვის დაახლოებით 14 მილიარდი დოლარის ფინანსური დახმარების შესახებ. თანხის ნაწილს 6 მილიარდს ამერიკის თავდაცვის უწყება უკრაინის სამხედრო დახმარებისთვის გამოიყენებს, დანარჩენი კი ჰუმანიტარულ და ეკონომიკურ პრობლემებს მოხმარდება. Რუსეთის უმსხვილესი ბანკისა და ენერგეტიკის სექტორის მიმართულებით დასავლეთის სანქციების გაფართოების საკითხში მთავარი მოწინააღმდეგე გერმანია, წერს ბლუმბერგი. Გამოცემის მიხედვით, ბერლინი უარზეა სვიფტისგან მოწყვეტილი რუსული ფინანსური ინსტიტუტების სიაში რუსეთის უდიდესი ბანკი სბერბანკიც მოხდეს. ბლუმბერგი წერს, რომ ბოლო დღეებში ჩატარებულ დიპლომატიურ შეხვედრებზე გერმანიამ დასავლეთს ამ ნაბიჯის გადადგმისას სიფრთხილისკენ არაერთხელ მოუწოდა. შოლცმა ასევე თქვა, რომ რუსეთიდან ნავთობის და გაზის მოწოდების შეწყვეტის წინააღმდეგეა, რადგან ამას არსებითი მნიშვნელობა აქვს ევროპული ეკონომიკისთვის. გერმანიის პოზიციამ შესაძლოა განხეთქილება შეიტანოს მოკავშირეების ერთიან პოზიციაში, დასაჯენ რუსეთი უკრაინასთან ომის გამო, წერია სტატიაში. Ამერიკული მხარის მხარდაჭერა საქართველოს სენატის აპროპრიაციის კომიტეტმა გაასაჯეროვა ამერიკის მთავარი საბიუჯეტო კანონის 2022 წლის კონსოლიდირებული ასიგნებების აქტის პროექტი, რომელსაც კონგრესი უახლოეს დღეებში უყრის კენჭს. საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, კანონპროექტი კვლავ შეიცავს საქართველოსთვის უმნიშვნელოვანეს ფორმულირებებს საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისა და სუვერენიტეტის მხარდასაჭერად. გარდა ამისა, შენარჩუნებულია საქართველოსთვის დაფინანსების უმაღლესი ნიშნული 132 მილიონ დოლარზე მეტი, რომელიც საქართველოსთვის უმნიშვნელოვანეს მიმართულებებს, მათ შორის ეკონომიკურ და თავდაცვის უნარიანობის გაძლიერებას მოხმარდება. Ხელოვნური დეფიციტის რისკების გასარიცხად სოფლის მეურნეობის სამინისტრომ ქვეყანაში არსებული მარაგების აღრიცხვა დაიწყო. Უწყება ამბობს, რომ მარაგები არის და დეფიციტის პრობლემა რეალურად არ არსებობს. Марика Гоцеридзея პირდაპირ ეთერში. Марика, რა ქმნის ხელოვნურ კრიზისს? Რა განმარტებას აკეთებს ამ თემაზე უცხება? ხელოვნური კრიზისის მიზეზი გახდა ცრუპანიკა, რამაც გამოიწვია ხელოვნური დეფიციტი ბაზარზე კონკრეტულ პროდუქციაზე და შესაბამისი უწყებაც სწორედ ამიტომ გავიდა დღეს დილიდან და დაიწყო აღრიცხვა ქვეყანაში არსებული საწყობების მარაგებისა, რათა გამორიცხოს პანიკა, გამორიცხოს ხელოვნური დეფიციტის შექმნის საშიშროება. როგორც უწყების წარმომადგენლები, ასევე საწყობების წარმომადგენლები და სპეციალისტები განმარტავენ, რომ ქვეყანაში არ არსებობს საფუძველი ამ პანიკისა, ნამდვილად არსებობს საკმაოდ დიდი რაოდენობის მარაგისა და რომც ჩაიკეტოს ქვეყანაში როგორც უკრაინიდან, ასევე რუსეთიდან შემოტანის გზები სხვადასხვა პროდუქციის, ჩვენი ქვეყანა არ არის მხოლოდ ამ ორ ქვეყანაზე დამოკიდებული და საკმაოდ დიდი რაოდენობით პროდუქცია შემოდის ევროპის სხვა ქვეყნებიდან, ბრაზილიიდან, თურქეთიდან და ასე შემდეგ. თუმცა ამ განმარტებების პარალელურად ჩვენ დილი დან ისე ვხედავთ ცარიელ დახლებს კონკრეტულ სავაჭრო ობიექტებში და ამასაც აქვს ახსნა. ბიზნეს ოპერატორები განმარტავენ, რომ ისინი არ ელოდნენ ამ მასშტაბის მოთხოვნას კონკრეტულ პროდუქტებზე, მაგალითად ჩაქარზე, და ისინი ვერ ასწრებენ დაფასოებას და დახლებზე განლაგებას ამ პროდუქციის. თუმცა თუ კი ეს პანიკა დროულად ჩაწყნარდება, ისინი ამბობენ, რომ ამ მიმართულებით ჩვენს ქვეყანას პრობლემა არ ექნება. Документов შემოწმებას ვახორციელებთ ამ ეტაპზე. Მონიტორინგიც განხორციელდება საწყობში არსებული სასუცათო მარაგების და შესაბამისად რეაგირებაც მოხდება ამასთან დაკავშირებით. მარაგების საკმარისი გვაქვს ამ ეტაპისთვის,
შემოგვდის კიდევაც პროდუქცია. ნედლეული არის, უბრალოდ ფიქრობ, პანიკა არის საზოგადოებაში და იწვევს დიდ შეკვეთებს. ოთხონა საკმაოდ გაზრდილია, დაახლოებით შევადარებდი ახალი წლის პერიოდის ნავაჭრს. Და რა პროდუქცია? ძირითადად ბურღულეულზე და პირველადი მოხმარების პროდუქცია. ჩაქარზე კონკრეტულად არანაირი დამოკიდებულება არ არის არც უკრაინის და არც რუსეთის ბაზარზე. შესაბამისად, უბრალოდ არ ვიცეს, არის კნარი სიცრუე, რომ შეიძლება იყოს შაქრის დეფიციტი. ხა სრულად ყველაფრის დეფიციტი რო იყოს ჩვენ ქვეყანაში, შაქრის დეფიციტი ფიზიკურად ვერ იქნება, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ალტერნატიული ქვეყანა არის და ანუ შემოდინება საიდანაც ხდება, ლოგისტიკის პრობლემა ფაქტიურად არ არსებობს. ამით ზიანს აყენებენ უბრალოდ ქვეყანას და იმ ადამიანებს, თავის მეზობლები იქნებიან, მეგობრები იქნებიან, თუ ნაცნობები იქნებიან, ვისაც რეალურად ჭირდება თავიანთ შექმნილი მარაგებით მათ არ აძლევენ საშუალებას, რომ შემდეგ შეიძინონ პროდუქტი. Ცრუ პანიკამ გარდა ხელოვნური დეფიციტისა კიდევ უფრო ნეგატიური შედეგი მოიტანა, რასაც ქვია მაგალითად ფასის ზრდა გაორმაგებულია კონკრეტულ პროდუქციაზე, კონკრეტულ სავაჭრო ობიექტებში ფასი, და ეს არის არაკეთილსინდისიერი გამყიდველების გადაწყვეტილება. ამიტომ სპეციალისტები კიდევ ერთხელ მოუწოდებენ ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებს, რომ არ ჩაცვივნენ პანიკაში, არ გააკეთონ ძალიან დიდი რაოდენობის მარაგები და დიდი შესყიდვები და ამით დამატებითი პრობლემები არ შექმნან იმ მიმართულებით, რომ ქვეყანაში ფასები გაიზარდოს. მადლობა, მარიკა გოცირიძე იყო კურიერის პირდაპირ ეთერში. საქართველოს საკვები და პირველადი მოხმარების პროდუქტების დეფიციტი არ აქვს. ამ თემაზე განმარტებები კურიერის სპეციალურ გამოშვებაში სოფლის მეურნეობის მინისტრმა გააკეთა. ოთარ შამუგიას განცხადებით, მაღაზიებში შექმნილი პროდუქტების დეფიციტი მოსახლეობის მხრიდან პანიკურმა შესყიდვებმა გამოიწვია. მინისტრის თქმით, ქვეყანას პროდუქტების ამოწურვის საფრთხე არ ემუქრება და მარაგების შექმნის აუცილებლობა არ არსებობს. არც მარაგების კუთხით და არც მომარაგების პროცესში ჩვენ შეფერხება არ გვაქვს და ჩვენ სრულ კოორდინაციაში ვიქნებით მიმწოდებლებთან, იმპორტიორებთან ერთად ამ პროცესების მართვისთვის. ჩვენ გვაქვს ამის კარგი გამოცდილება, მინდა გითხრათ, თქვენ გახსოვთ, რომ პანდემიის დასაწყისში ქონდა, ასე ვთქვათ, შემთხვევა პანიკურ შესყიდვებს, რომლის გამოც იყო გარკვეული პროდუქტების დეფიციტი დახლებზე, თუმცა არც მაშინ არ იყო ეს მომარაგების და მარაგების უქონლობით გამოწვეული, არამედ იყო გამოწვეული იმ პროცესებით, რაც დაკავშირებული იყო მოსახლეობის მხრიდან მარაგების შექმნასთან. აქვე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მოუწოდო ჩვენს მოსახლეობას, რომ არანაირი საჭიროება არ არსებობს მარაგების შექმნის. ხორბალთან დაკავშირებით ვიტყვი, ხორბლის დაახლოებით, ხორბლის და ფქვილის ერთობლივად დაახლოებით ორი თვის მარაგი არსებობს და ეს ჩვეულებრივი მისაღებია ქვეყანაში და ამავდროულად მომარაგების პროცესი ჩვეულებრივ რეჟიმში მიმდინარეობს, მარაგების შევსების პროცესი. ეროვნულმა ვალუტამ გამყარება დაიწყო. ლარისკუსის გაცვლითი კურსის მხარდაჭერისთვის ეროვნული ბანკის სავალუტო ინტერვენციის შედეგად დღევანდელ ვაჭრობაზე ლარმა დასტაბილურება დაიწყო. სავალუტო ბაზარზე დღეს ვალუტის გაცვლითი კურსი დოლართან მიმართებით 3 ლარი და 20 თეთრია. კლავე ერთ დღეში დასტაბილურდა კურსი და საკმაოდ მნიშვნელოვნად და კიდევ უფრო დასტაბილურდება ამ დღეებში, დასტაბილურდება, მე გულისხმობ, გამყარდება და დაუბრუნდება წონასწორობის წერტილ. შემიძლია დავერწმო საქართველოს მოსახლეობა, რომ მთავრობა ძალიან მჭიდრო კოორდინაციაში მოქმედებს ბიზნესთან და ეროვნულ ბანკთან ერთად. ეროვნულ ბანკსაც გააჩნია შესაბამისი რეზერვები და შეუძლია კურსის სტაბილურობის ხელშეწყობა. ლარის ეს გაუფასურება აბსოლუტურად გამოწვეული იყო სუბიექტური ფაქტორების. ანუ მე გულისხმობ იმას, რომ არასაფუძვლიანი პანიკის გამო და გარკვეული პირების მიერ დესტრუქციული განცხადებებმა გამოიწვია ეს მოულოდნელი გაუფასურება. ეკონომიკურ პროცესებზე კურიერის სპეციალურ გამოშვებაში ფინანსთა მინისტრმა ისაუბრა. ლაშა ხუციშვილი ამბობს, რომ ლარის გაუფასურების მიუხედავად საქართველოში მაკროეკონომიკური მაჩვენებლები სტაბილურია. მისივე თქმით, ეროვნული ვალუტის გამყარება დაწყებულია და მომდევნო დღეებში სტაბილური მაჩვენებელია მოსალოდნელი. ეს არსებული მაკროეკონომიკური მდგომარეობა არსებითად არ არის გაუარესებული, პირიქით ნარჩუნდება ის ზრდის ტემპი ყველა მიმართულებით, რაც გასულ წელს არსებობდა ქვეყანაში. ეს მიმართულებები, რომელიც გავლენას ახდენს ვალუტის შემოდინებაზე ქვეყანაში, ეს არის ექსპორტის მაჩვენებელი, რომელიც იანვრის თვეში იყო დაახლოებით 40%-ზე უფრო მაღლა.
ასევე მაღალ ნიშნულზე ნაჩუნდება 50 მილიონი დოლარის თქვათ გაყიდვა განაცხადა ეროვნულმა ბანკმა სავალუტო ბირჟაზე, საიდანაც მხოლოდ 40 მილიონამდე 99.5 მილიონის გაყიდვა განხორციელდა. ეს იმას ნიშნავს, რომ კურსის გაუფასურების ობიექტური საფუძველი შემდგომში არ არსებობს და შესაბამისად უკვე შეინიშნება და ვფიქრობ, რომ მომდევნო დღეებშიც კურსი იქნება სტაბილურად ამ მიმართულებით, ხოლო რაც შეეხება შემდგომ პერიოდს, ბუნებრივია ეს დამოკიდებული არის იმ ვითარებაზე, თუ რა ვითარება იქნება რეგიონში. ის პროგნოზები, რომელიც ჩვენ გვაქვს უკვე ინფლაციის შემცირების მიმართულებით, მომდევნო თვიდან დაიწყება და შესაძლებელია მიზნობრივ მაჩვენებელთან არ იყოს, თუმცა ინფლაცია იქნება გაცილებით დაბალი. Pirasaministrma rusuli gadaxtis sistema Mirzetsi saobra, romlitsa sargebloba Moskovma Visa da Mastercard-is gaukhmebis shemdeg daiqo. Vasha Khutsishvili ambobs, rom informatsia titkos miri ramenairat shesadzloa da ukavshirdes sakartvelos safinanso sistemas simartles ar shesabamba. Ეროვნულმა ბანკმა აღნიშნული შესახებ განაცხადა, განცხადება გააკეთა. მირის სისტემა საქართველოსთან არანაირ კავშირში არ არის, არ არის საქართველოსში ის მოქმედი, არც ერთ საფინანსო ინსტიტუტი აღნიშნულ სისტემას არ არის მიერთებული და არ იყენებს. შესაბამისად შემიძლია გითხრათ, რომ აღნიშნული ინფორმაცია სიმართლეს არ შეესაბამება. Თავდაცვის მინისტრს პარლამენტში მოუსმინეს ჯონშერ ბურჭულაძე ნდობის ჯგუფის წევრებს დახურულ კარს მიღმა შეხვდა და წარადგინა ანგარიში საიდუმლო ოპერაციებზე, რომელიც ბოლო ერთი წლის განმავლობაში უწყებამ განახორციელა. კონკრეტულად საუბარი შეეხო საიდუმლო შესყიდვებსა და საიდუმლო პროგრამებს. თავდაცვის მინისტრის განცხადებით, უსაფრთხოების დოქტრინაზე მუშაობა უახლოს პერიოდში დასრულდება და დოკუმენტი უსაფრთხოების საბჭოს არადგინება. მინისტრმა უკრაინაში მიმდინარე მოვლენებზეც ისაუბრა და აღნიშნა, რომ მთავრობა ყოველდღიურ რეჟიმში მსჯელობს იმ გადაწყვეტილებებზე, რამაც შეიძლება გავლენა იქონიოს საქართველოს ეკონომიკაზე და იღებს შესაბამის გადაწყვეტილებებს. ვისაუბრეთ გასული წლის შედეგებზე, იმ პრიორიტეტებზე, რომელიც დავისახეთ და შევასრულეთ, ასევე იმ პრიორიტეტულ მიმართულებებზე, რაც დასახული გვაქვს მიმდინარე წელს. ჩვენ ყოველდღიურ რეჟიმში ძალოვანი უწყებების ხელმძღვანელები ვიკრიბებით პრემიერთან, გავდივართ იმ მოვლენებს, იმ შესაძლო შედეგებს, იმ რისკებს, რაც შეიძლება მოყვეს უკრაინაში განვითარებულ ომს. გამოწვევა კლასიკურად რაც იყო, იგივეა რა თქმა უნდა. საფრთხე იგივეა, უბრალოდ არის გამძაფრებული, რეგიონში არის ომი. ინტერვენცია ჩვენ თავზეც ვიწვნიეთ ჩვენ არაერთხელ და რა თქმა უნდა ჩვენ ამ გამძაფრებულის ფონზე გადავალაგებთ ჩვენს პრიორიტეტებს. ეს მოვლენები, რომელიც ვითარდება მსოფლიოში, ეს ძალიან დიდ ყურადღებას იქცევს ქვეყნის თავდაცვის უნარიანობაზე, ამიტომ შესაბამისი სამუშაოებია ბევრია გასატარებელი, მათ შორის კონცეფციის შემუშავება, რაზეც მთავრობა უკვე ფიქრობდა უსაფრთხოების კონცეფციის შექმნაზე. დოკუმენტის შემუშავებაში, რა თქმა უნდა, ჩართული არის ყველა უწყება, ვისაც პირდაპირი ან არაპირდაპირი შეხება აქვს ქვეყნის ეროვნულ უსაფრთხოებასთან და ამ მიმართულებით კონკრეტულ ღონისძიებებთან. მის შემუშავებაში ასევე ჩართულები იყვნენ და არიან ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები და შესაბამისად ეს დოკუმენტი უახლოს მომავალში შემოს საქართველოს პარლამენტში. Შალო პაპუაშვილი საქართველოში შვეიცარიის კონფედერაციის ელჩი შეხვდა, ისაუბრეს საქართველოსა და შვეიცარიის შორის მრავალწლიანი მჭიდრო თანამშრომლობის შესახებ. წელს აღინიშნება ორ ქვეყანას შორის დიპლომატიური ურთიერთობების დამყარების 30 წლის იუბილე. მხარეებმა განიხილეს უკრაინის წინააღმდეგ რუსული აგრესია და რეგიონში არსებული უსაფრთხოების გარემო. Მიხეილ სააკაშვილმა შიმშილობა შეწყვიტა, ყოფილმა პრეზიდენტმა ფეისბუქის პირად გვერდზე მიმართვა გაავრცელა. მივიღე წერილი იმ ქართველი მებრძოლებისგან, რომლებიც 2014 წლიდან იცავენ უკრაინას, რომლებითაც ძალიან ვამაყობ და მათთან ვმეგობრობ. ისინი მთხოვენ, შევწყვიტო შიმშილობა და რაც შეიძლება სწრაფად, ძალების სრული მოკრებით ჩავერთო ბრძოლაში. იგივე თხოვნა მოდის უკრაინის უმაღლესი მთავარსარდლობის წარმომადგენლებისგან, რომლებთანაც მუდმივ კონტაქტზე ვარ. ამიტომ მე მეოცე დღეს შევწყვეტ შიმშილობას, წერს მიხეილ სააკაშვილი ფეისბუქზე.
Kuladoba Norioshi, kurieris informatsiit sisxliani dapirispirebis mizezi urtierchelaparakeba gaxda. Mokluliya erti mamakatsi dachrilia kidev erti piri. Konfliktshi monatsile mkharebi arab khizob mdgomareobashi imqopebodnen. Danashaoshi ejmitaneli samartalgamsolebma ukve aiqvanes. Tavit Sagarelia kurieris etershi David detalebs zoldobit chenkan. 26 წლის ვანო შუბაშიშვილის ცხედარი ექსპერტიზის ეროვნული ბიუროდან დღეს დილით გადმოასვენეს მშობლიურ სოფელ ნორიუში. Აქ მიმდინარეობს ბანაშვიდი, იკრიბებიან მოკლულის სახლობლები, ნათესავები. Ისინი აცხადებენ, რომ მათთვის უცნობია თუ რა გახდა მკვლელობის მიზეზი, მოტივი და უჭირთ ამ დეტალებთან დაკავშირებით საუბარი. ნათესავები ამბობენ იმასაც, რომ მოკლულს დანაშაული სავარაუდო ჩამდენთან წლების განმავლობაში აკავშირებდა მეგობრული ურთიერთობა. ინციდენტი კი მოხდა გვიან ღამით ერთ-ერთ მიტოვებულ ფერმაზე. სიტყვიერის შეკამათება გადაიზარდა ფიზიკურ დაპირისპირებაში, რა დროსაც დანაშაული სავარაუდო ჩამდენმა ვანო შუბაშიშვილის მიმართულებით სავარაუდო სანადირო თოფიდან გაისროლა და ის ადგილზე მოკლა, ხოლო ერთი პირი მძიმე დაჭრა. ის ახლა მკურნალობას გადის ინგოროყვა სახელობის კლინიკაში. Modio da Holmera. Zmakatsovnen ertadne, mara zustat in momentshi ra mokhta. Iseti adamiani iqo, ro aravstan ar khonia kognoebiti konflikti da egeti. Mushaobda va, no? Sogo? Mushaobda tanamshomeli ko ari komisia. Ara, ara tanamshomeli. Sad mushaobda va, no? Ra vitsi ragatsa tavisi sakmeebi khonda Holmera. Danashauli shinagan sakmeta saministrom tskhel kwalze gaxsna dakavebulia erti piri gamozieba ki ori mukhlit mimdinareobs es aris ganzrav kvelobis mtsdeloba da ganzrav kvelobas bralis damtkitsebis shemtkhovashi danashauli savaraudo chambes 7-dan 20 tslamde vadi tavisuflebis aqveta emukreba. Ეს იყო დავით საგარელის კვლევის დეტალები გოთობოდა პირდაპირ ეთერში. Ახლა გავდივართ რეკლამაზე და ამბუნდებით რამდენიმე წუთში დაგვეულთ.